ჩვენ გვაქვს ორი თემა არჩეული, ეს არის დავით გორგილაძის მეორადი კევები და საფრთხედება რეალობა და იწყება მტრის მარჯვენა სანაპირო. მე კვლავ შევასწორებ კითხვებს, ხოლო ნინო წაიკითხავს კითხვებს. ბავშვებო, დაგირიგდევათ ფურცლები, რადგან დაძრევთ პასუხს. თითოეულ პასუხს ექნება ერთი ქულა, გამარჯვებული გამოვიდება ქულების რაოდენობის ვისაც უფრო მეტი ექნება, რა თქმა უნდა ის გაიმარჯვებს და ჩატარდება კაპიტნების კონკურსი, რადგან თითოეული გუნდის კაპიტანი გადმოვა ამ მერხთან და შემდეგ კითხვების ბოლოს გაგაცნობთ შედეგებს. კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომელი მოთხრობებიდან არის ეს კითხვები, ხო? სად მთავრდება რეალობა და იწყება მტკვრის მარჯვენა სანაპირო და მეორადი კევები. ეს არის დავით გორგილაძის იმ სამი მწერლიდან, რომელიც თქვენ აირჩიეთ, რომლებთანაც თუ შეიძლება იყოს ის თუმე და ეს არის თემები. პირველი კითხვა: როგორი კორპუსებია ვაზის უბანში?